მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი ჭანტურია და დღეს ჩვენ გავექცევით 6 Sevens. ახლავე გეტყვით, თუ არ დაგავიწყდეთ ჩემი ახლის გამოწერა, ახლის დალაიქება და დაკომენტარება. ასევე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ არის გათამაშება Don't Steal the Baby Brainrot-ში. თუ გამოწერილი ყავთ ჩემი ახი ან გამოიწერთ და შემდეგ დამიწერთ კომენტარებში თქვენი Roblox-ის სახელს. ეს რა სიმღერაა? ხო, თუ დამიწერთ თქვენი Roblox-ის სახელს, მაშინ მე თქვენ გაჩუქებთ სპიზანინე ელეფანტინე, სულ გვეყოლება სამი გამარჯვებული. რენდომაიზერად ავირჩევ გამარჯვებულებს. ეხლა კი ჩვენ უნდა გავექცეთ 6 7. პარკურებში ვარ ბანძი, აი უბანძი. მედია მეც ვიქნები დღეს 6 7-ი. აქამდე ეს ჩვეულებრივი ობი გავიაროთ. 1, 2, 3, დავიხო კიდევ. არ დაგაუწყდეთ ზარის გააქტიურება, რომ შეიტყოთ ჩემი ვიდეოები თუ ხო, შეიტყოთ ჩემი ვიდეოები. ეს რა არის? 6 7-ებს ის არა მოკვდი. რა 6 7-ების სიმღერაა? 6 7 7. წავიდე, აი, ჭოქ, რატო ვარდები სულ? 39 წამში, 38 წამში, 37 წამში ისე ვიქნება ახალი თამაში. ბიჭო, რა სიმღერაა ეს, რა არის? იმედი არ გესმით ეგ სიმღერა, ძალიან ბანძობაა. შემდეგი თამაშიც ძალიან მალე დაიწყება. 6 7 6 7. ასე, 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 ასე. ვინც კომენტარებში დაწერთ 6 7-ს, ყველას დაგიგულებთ. 6 7 და დაგიკომენტარებთ. ეს. იმედი არ გამოვტოვე, ხო? აი ეგრე, ეგრე, ეგრე. მე არ ვარ 6 7-ი, მაგრამ არა უშავს. აქ დავდგეთ. 3, 2, 1, წავიდა. პირველი უნდა გავიდე ფინიშში. ეს რა არის, ბიჭო? რა ფერია? დადი, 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 დადი. ვახ, ჩემი 6 7-ი ხო ძალიან მალე გამოვა. გამოვიდა უკვე? მე მგონი გამოვიდა და წავიდა წინ. პისკარი ღიაა და ასპარეზ გამოსულია. 6 7. ესე, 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 დავაი, ავიდეთ. მე მგონი პირველი ვარ. ავიდეთ, ესე. არა, არა, რატო, რატო, რატო? არა, კიდე მოვკვდი, კარგი რა. მე მინდა რომ ვიყო 6 7-ი რა. და ყველას გადავაწვევ თავს. ეს, ესე, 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 დავაი, დავაი. ეს არის ძნელი, ცოტა. ცოტა კი არა, ძალიან ძნელია ეს. 6 7 6 7 6 7. აბა აქედან ვუყუროთ რას ეკეთებენ. ვინმე გავიდა ბოლოში? ო, მე რა ახლოს ვიყავი. ბოლოში რო გავიდოდი, აი ეგ ერთი ბიჭი არის, შავა თუ ჩანს. აი, მოიცა. აი, კარგად განახებ, იმედი ჩანს. აბა, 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 სადაა? აი, იგი რა ვიცი, სად, სად, სად და გავიდა. ამას ქვია 6 7 Charlie Complainant თუ რაღაცა. რო 6 7 6 7 6 7 6 7. სულ 6 7-ის ხმები ისმის. აქ კიდე რამდენი უნდა ჩავარ? 100 second left. 100 წამი დარჩა? წავედი, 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 თესინო, დაევა. ეს რატომ აქვს მე 6 7-ის ნაჯახი? 6-7-ის არა, უბრალოდ თამაში უჭირავს ეგ, მე მტკიცე 6-7-ს რომ მოგვკლას და მეც მიჭირავს ეგ ნაჯახი. რატომ არ ვიცი. 6 7 არა 6 7. თუ 6 7-ს რატო ვიძახი? ვერ გავიგე. 6 7-ის ვიდეო გავიგე, მაგრამ მე თუ 6 7-ს ვიძახი. ბიჭო, კაი რა, კიდე დავახტინ რაღაცა წითელ ჯანდაბას. კაი, მეტი ვერავინ ვერ გავიდა ეხლა აქ. ინები ერიან აქ. არავინ აღარ დარჩა. ვაფშე ვერავის აღარ ვხედავ. ო, ეს როგორ ავიდა აქ? ვიცი. ესე. ესე. ადი, ახტი. ოქრო. ვარდები. ესე. ადი, ახტი. ესე, დავაი და ესე. დავაი. აქედან უკვე. 6 7. იო. წავედი, რა არის აქ შემიძლია ვიყიდო რამე? ფული $0 მაქვს. წავიდეთ ეს და რობუქსები ეღირება არ მინდა. წავედით. და კომენტარებში ასევე დაწერეთ თუ კიდევ გინდათ რომ გადავიღო ასეთი ვიდეოები, ან რაზე გავაგრძელო ვიდეოების გადაღება. და აი ეს ჩემი საზღარი მომენტი. არ ჯერა? არა! სად მოვკვდი ბიჭო? სად მოვკვდი პროსტა? წავედით. იმედია ჩემი ხმა ისმის, იმიტომ რომ ეს 6-7-ს ისე ყვირის ეს მუსიკა. თან მუსიკის გათიშვა, აგერ ყოფილა მუსიკის გათიშვა. სო მოისვენა ყურებმა რა. იმედია ამდენი ხნის განმავლობაში რეებსაც ვლაპარაკობდი გაიგეთ. ისე ხმა მაღლა იმოშვებოდა ამბობდა ეს 6-7-ს. დავაი. აბა რა ბიჭო, ამას! მიდი, ცოტა გამაკლია და გავივლი მთლიან მაპს. მაპს რა ამ პარკურს. არა ბიჭო, კაი რა ნუბი ვარ ამ პარკურებში რა. არ დაიწყება ეხლა ახალი თამაში, დავიღალე რა. 6-7-ი მინდა რომ გავხდე. რაში მინდა რა საერთოდ თუ არ გავხდე ეს ამ თამაში 6-7-ი ბიჭო. 6 7 6 7 6 7. კარგი. 10 seconds left. Sia is chasing 100 seconds left. So მე მგონის ხო, სო ძლივს დაიწყო ეს ვიზით ვერ გაიარა ამდენი ხანი. 6 7. შემდეგი მაპები გამოჩნდეს, რომ ავირჩიოთ ყველაზე მაგარი მაპი. მიდით, 1 0, დავაი. რომელი მაპი? აი ეს მაპი ჯობი, აი ეს ყველაზე მაგარი მაპია. თუ 6-7 ვიყავი, ეგ ყველაზე მაგარი მაპი იყო. იმიტომ 6-7 დიდია. რომელი მაპია ვერ ხვდები ხა? დავაი, ეს რა ლამაზი მაპია ესეც. აუ კიდე არ ვარ 6-7-ი. რაფა დაიწყოს რა. ყველაზე ადვილი მაპები უნდა ავირჩიოთ რა. დავაი, მე მგონი კარგად ვიცი ამ მაპის თამაში. აუ რატო ისე ბევრნი მიდიან რომ ვაფშე ვერაფერს ვერ ვხედავ. არა, 6-7-ი რა ახლოს მოდის ძალიან. თითქოს სწრაფია, მაგრამ თვითონ რო თამაშობს, არ ნელია პირიქით. მეც რო იმაშვებოდი, მეც მითამაშნია ეს თამაში, ესა ვიდეოს გარეთ და ძალიან ნელი ვარ, როცა 6-7-ი გავხდი. ნელი ვიყავი. იმედია ეხლა არ დამეწევა, ნახით რა სწრაფად მოდის ჩემთან. რა ხდება, რა შესაქმე არ ვიცი, მაგრამ არ დამეწიოს, რაც მთავარია, თევზებზე ხტუნაობთ და რაღაცა ან ფოთლები თუ რა არის, არ ვიცი. წვანი. მგონი წყალმცენარეა. წავედით, რა შეიძლება სწრაფად. დავაი. ეს ამ გოგოს გავასწარე, იმედია ეს ლურჯები იმაშვებიან, კლავენ, იმიტომ რომ ტყუილა არის მასქენი. ოიმე. ძალიან ახლოს არის ისა ფინიშის ხაზი და ამ გოგოს უნდა გავასწარო, პირველი ვიყო. დავაი. აი ეგრე ბიჭო, პირველი მოვედი ფინიშის ხაზთან. მე 6-7 მაწერია, ყველაზე მაგარია. 6-7-მა გაიმარჯვა, პირველი ადგილი აიღო ჩემი სახე, რატო არ ჩანს არ ვიცი აქ. დავაი 6-7. ეგე გოგო, შენ მე ვერასოდეს ვერ მომიგებ, აბა შუბლი მობადი ბიჭო. აბა ჩემ ნაჯახს ამოვიღებ და მოგაძრო მაგთობს, გაიგე? აქ ამ მაპზე მოდი, თორე მართლა მოგაძრო ხათობს. მე როგორ შეიძლებოდეს ამ ნაჯახის ამოღება და ამისთვის შემმორტყმა. მე აუ ეს გოგოა 6-7 დამერხა. მარტო ჩვენ ვართ მე და ეს გოგო. წავიდა, დავაი. 6-7-მა ოღონდ რაც მთავარი არ დამიჭიროს. დავაი. არა, მოკვდი ბიჭო ეგრევე. კაი, არა უშავს. ეხლა მე ვიქნები რაც მთავარია 6-7 თუ ვინმე არ შემოვიდა. 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1, 0 ეს რა არის? დამანებთ. ეხლა ავირჩიოთ ახალი მაპი. აი ამ მაპზე მოდი, ძალიან მალე დაგიჭერ, როგორც შენ დამჭერდი. არა, ამ მაპზე მოდი. აქ მოდი, ბიჭო, არა, ეგ ძალიან დიდი. აი ამ მაპზე მოდი. ამ მაპზე მოდი თქო. ოკეი. ეხლა მე კიდე ეს არის 6-7, რა ხდება, ბიჭო? კიდე ეს რატო არის 6-7? ეხლა მე მინდოდა. გაიქეცი გიო. და გამოვიდა ჩვენი 6-7-იც. აუ, ჩემი როგორ მოდის? არა, კიდე მოკვდი ბიჭო, რა ნუბი ვარ, εμένα ნუბი ვარ. ამ პარკურებში. ანუ ისეთი არ ჭერაჭულები იყო, ვერ დავინახე ეს რაღაცა წითელი რო იყო, რომელიც კლავს. ეხლა აქ მოდი, გაიგე? გაიგე გოგონი? ეგ უნდა ეს გოგოს გავიდა. მე მარტო რაზე ვითამაშობ? ვინმე შემოვდით ბიჭო. ვინმე შემოდის, კაი მოიცა ახლიდან შემოვალ, თორე მარტო რა გავაკეთო? მარტო ვაფშე როგორ ვითამაშო? ახლიდან შემოვალ ამ თამაში, იმედია ეხლა მაინც იქნება ვინმე. და Run from 6-7 obi. 6-7 6-7 ხო ხართ? კი არიან თან ძალიან ბევრი. გამოვთოთ ხმა ისევ. თორე წმის წაიღებს. აქეთ მოდით თუ ეს გოგო ხტუნავს. დავაი ეს მაპი მიყვარს. დავაი 3 2 1. დავაი წავიდა. უნდა მოვიგო როგორც ყოველთვის. ყოველთვის რა მარტო ერთხელ მოვიგე. პირველ ადგილზე მარტო ერთხელ გავედი. არ მოკვდი ოღონდ აქ, ხო იცი? 6 7 მე მეორეზე გავდივარ. ჯერჯერობით. და ამ ეს ბიჭი ისასწრაფად ნერმბის, რა ჩეთები აქვს ჩართული, თუ რაღაცა სკინი აქვს ეგეთი, არ ვიცი. სწრაფად. არა, ეგრე. აია. ეგრე მოკვდა. არა, მეც მოკვდი. კარგი, რა ახლოს ვიყავი ფინიშთან. ის გოგოც რო მომკვდარიყო, მერე ვაფშე მე ვიგებდი, იასნა. იასნა რა, ხო? საიდან მოვიდა? მე ვიგებდი რა, ვაფშე ხო რა. მე 100%-იანი მოგება მქონდა მე. და კიდევ პირველზე გავიდოდი, მაგრამ ისეთი ბანძი ვარ ამ ობებში, რომ რავი რა. დავაი. ესეთი ობი რო შეგხვდეს იქ, რავი, ეგრევე ჩავარდები მე მგონი, როგორც აცი. ახტომას არ დამიჭერია, რატო არ ვიცი. სწრაფად ეხა გაიარეთ ვინმე პირველზე გადით ან მეორეზე ან ვაფშე არ გახვიდეს და დავიწყოთ ახალი თამაში. 6-7 უნდა გავხდე, ბიჭო. 6-7 არ მაინტერესებს. ნახოთ აბა უყუროთ. ბიჭო, ეს გოგო მიდის უკან და სიქსევანი წინ პირველ ფინიშზე გადის. იმან უნდა მოიგოს თუ ამ გოგომ ვერ გავიგე. სიქსევანი მირვის იმენა. ალბათ ფინიშთან აუ, ეს სიქსევენმა მოიგო. ეხლა მე უნდა ვიყო ვირტუალი, მაგრამ ის ვინ დარია ვინ 4 2 4 2. სიქსევენი მე მინდა რომ ვიყო რა, ბიჭო, კარგი რა, მე მინდა რომ ვიყო სიქსევენი. აი ეს მაპი ძალიან მაგარი იყო. აქ მოდით, აქ. აქეთ კარგი რა, აქ, ყველა იქით მივიდა რა, არის ესეთი. შინ იყოს. თუ ვიკრი, ეღოთ მე ვიყო რა სიქსევენი, გთხოვ. არა, უკვე ხო, დაიხატა რომ ის იყო რა, მე ვიყო. ეს 3 2 1, დავაი. წავიდა. პირველზე მივდივარ, ძალიან მაგარია, სიქსევენი უკვე გამოვიდა. უკვე მეხუთეზე გავდივართ, მეოთხეზე თუ მესამეზე. წავედით, მესამეზე გავდივარ. უნდა გავასწრო ამებს, არ უნდა მოვაგებინო. წავიდა. არა, რატო დაადგა ფეხი ვაფშე? ან როგორ დაადგა? გადით რა ვინმე ახლა პირველზე. მოკლა უკვე სიქსევენმა ყველა, თუ თვითონ ვარდებიან, არ ვიცი. ალბათ თვითონ ვარდებიან. დავაი აბა უყუროთ. აი მე სად ყურება მინდა. სად იყო ყურება? სულ დამოვიწყდე ყურება სად იყო, რომ უნდა ვუყურო იმეებს სად არიან, აბა, აქ იქნება სადმე. აგერ ხედავ. უკვე სიქსევენი რომ ირვის. ოკიდოკი. იგი სიქსევენი გადის პირველზე. აი ვიღაც გოგოს მისდევს და იმ გოგოს ძალიან ახლოს აქვს ფინიში, აბა ვინ მოიგებს? მე მგონი სიქსევენი უგებს. აბა რა, სიქსევენმა ეხლა კიდევ ესაა სხვა სიქსევენი. კარგი რა, მე მინდა რომ ვიყო სიქსევენი. აი ეს გოგოა სიქსევენი. Oh, I have he you are რაები უწერია? ვერ ხედავ. კაი, აჰა, ეს მაპი იყოს. მაგრამ ძალიან დიდია, აი ამაზე წამოდით რა, ქ, please. კარგი რა, ბოლო წამებზე თუ გადმოხდი ეგრე. ოპა, სიქსევენი ვარ, მოდით ბიჭო აქ. მოდით ბიჭო, სიქსევენი ვარ. იმენა დაგხოცოთ ყველას ბიჭო. დავაი მოდით აქ. სიქსევენი ვარ, ვინმე შეგეშალოთ ბიჭო. მოდით აქ. რატომ იჭედავს აქაც? დავაი. და მოკალი. დავაი, ერთი ვიღაცა მოკალი. ჩემ ქვევით კიდე ვიღაცაა. მეორე ვიღაცაც მიდი მიასიკვდილე სიქსევენ. რაბათ. მოდით აქ ბიჭო. არა, სწრაფი ვყოფი ვარ. იმაზე რავი ნელი ვიყავი, რა ხდება ბიჭო, ეხლა ვერ გავიგე. იგი მოკალი და მოკალი. ეს სიქსევენი ამ წითელ რაღაცებზე არ კვდება, რაც ძალიან მაგარია. მოდი აქ ბიჭო. არ მოგაგებინებ, შანსი ნულია. შენ უნდა მოკვდე, გაიგე? მოდი აქ. ძალიან სწრაფი სკინი აქვს ამას თუ რა ხდება? ვერ გავიგე. დაბრუნდი უკან. ან გაგიჭედოს რამე გიქნას. აი ეგრე მოვკალი. აი ეგრე არ მივუშვი ფინიშთან. აბა კიდე ქვევით იქნებიან აქ რაღაცეები, ვატყობ. ჩავიდეთ ესე. ქვევით ვიღაცა მირა იყო თუ რა ერქვა ვერ დავინახე. საწავიდა იქ. ვიღაცა. ქვევით არის თუ ზევით ავიდა თუ საწავიდა ვაფშე ვერ ხედავ. ეგრე მოვიგე! აბა რა ბიჭო, ესე უნდა მოგება. 6, 7. და მოდი აი აქ დავასრულოთ ჩვენი ვიდეოც. არ დაგავიწყეთ ჩემი ახის გამოწერა, ზარის გააქტიურება და რაც მთავარია, იმაში ხო გათამაშებაში ჩაერთეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი პრიზია, პიზანინი ელეფანტინი, რავი. და კიდევ რაღაცა სხვა ბრეინროტებიც გახსნები რომ მქონდა, აი მაშინ რაღაცა ბრეინროტები რომ დამიგდო, ზოგი ორი იყო, ზოგი სამი და მაგ ბრეინროტებსაც ვათამაშებ და მოდი აქ დავასრულებ ეხა ჩემ ვიდეოს. ნახვამდის, მე ვიყავი გიორგი ჭანტურია.